ამბოქოზონ და შემოგვერთეს, ვისაუბრებთ ამბოქოს კონტროლის შესახებ, კანონის რეგულაციების ამოქმედების უკვე მესამე ეტაპზე. მარიამ, მოგესალმებით. რაღაც ეტაპები ამოქმედა, ხედავთ უკვე მაღაზიებში, ვიტრინებში სიგარეტი გაქრა, ვიზუალურად აღარ ჩანს, მაგრამ ხო, რაღაც ნაცნობი გამქრალიყო, მოგესალმებით. რა ხდება, სად ვართ, რა ეტაპზე ვართ, რები სრულდება, რები არ სრულდება? ხო, აი როცა თამბაქოს კონტროლზე და რეალიზაციაზე ვსაუბრობ, ძალიან არ მოწონთ ჩვენ მაყურებლებს, რომლებიც არიან მწერლები და მათ შორის ალბათ არც შენი გა. თუმცა საერთაშორისო სტანდარტი კარნახობს ამას. კი ბატონო, როგორც ჩილები კან სტანდარტებს. საერთაშორისო სტანდარტი და ასოცირების შეთანხმებაც კარნახობს ამას, რომ საზოგადოება უნდა იყოს ჯანმრთელი. დიახ, მარიამ, აქ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ შენი თემა მომზადებულია პროექტის ფარგლებში, რომელსაც ჯერ საზოგადოებრივი მოუწყებელი თავისუფალ ჟურნალისტ და სახთან ერთად ახორციელებს. პროექტის ახალია მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესში. კი ბატონო, ერთად მოქალაქეები ჩართულია პროცესში, არ გიცენტრებში. აი, მარიამ, ჩართულები ბუნებრივი არიან, იმიტომ რომ ალბათ ყოველას ოჯახში ერთი მწეველი მაიწყავს. მე ვარ მეგონი გამონაკლისი აქტუალური. ყველასთვის თანაბრად აქტუალურია. ეს პროცესი დაიწყო ძალიან დიდი ხანია, უკვე რამდენიმე თვეა. პირველი ესეთი დამრტყმელი წერტილოვანი დარტყმა მწველებს მიადგა 1 მაისს, როცა აკრძალეს საზოგადოებრივ სივრცეებში სიგარეტის მოწევა და როგორც აღმოჩნდა, მე ზუსტი სტატისტიკა არ მაქვს, თუმცა მოსახლეობის გამოკითხვითაც გამოჩნდა და ანალიტიკოსების და იმ ადამიანის კომპეტენტური ადამიანების ინტერვიუებიდანაც ჩანს, რომლებიც კვლევას ატარებენ, ისინი ამბობენ, რომ აი ამ რეგულაციამ მნიშვნელოვნად შეამცირა თამბაქოს მოხმარებას. მე შემიძლია თქვა, ეგეთი გამოიყო შეიძლება. შემიძლია თქვა გულწრფელად, სადაც ყოფილვარ ბათუმის ტერიტორიაზე, ბარში, რესტორანში, მე არსად არ მინახია დამღვევი ადამიანი, თუნდაც ნასვამ მდგომარეობაში, რომ სიგარეტს ისოდეს ყველა ადამიანი. დარღვევა ერთია და კიდევ დრო ადამიანებმა იფიქრეს, რომ აღარ მოწიონ საერთოდ სიგარეტი და ამ რეგულაციამ მნიშვნელოვანი. ძალიან ბევრი ადამიანი მეც ეს ვიცი. მომდენო ეტაპი იყო 1 სექტემბერს, როცა თამბაქოს კონტროლის მექანიზმი უფრო გამკაცრდა და უკვე რეალიზაციის კუთხით გატარდა კიდევ ერთი რეფორმა. ეს ეხებოდა უკვე აი იმას, რაც შენ უკვე თქვი, რომ გაქრა სიგარეტები დახლებიდან. დიდი სუპერმარკეტები, ასევე სუპერმარკეტები ძულებულნი გახდნენ, რომ ესე თვალთახედვის არეალიდან დაეკოთ საერთოდ. ისეთი ნახატები აქვს სიმართლე თუ გაიგე. ჯერ არ აქვს ის ნახატები, როგორც ექნება უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან. მე შევიძინე, ძალიან ცუდია რომ შევიძინე და ვეწევი, მაგრამ ისეთი ცუდი ნახატია, რომ მართლა ფსიქოლოგიურად ძალიან მოქმედებს ადამიანზე, რომ ეს სიგარეტი კარმოჭი გადააგზო. იგი შედაასწარი შენ მოვლენებს ახლა. მეორე რეგულაცია იყო დახლებიდან თვალთახედის არეალიდან გაქრობა სიგარეტების და მე გითხარით, რომ სუპერმარკეტები და მაღაზიები იძულებულნი გახდნენ უკვე კანონის ძალით, რომ დაემალათ ისე, რომ შემსვლელ ან მაღაზიაში შესულ მყიდველს არ მოხვდეს თვალში, ძირითადად აქ ქვევით, დახლების ქვევით შენახული ან სხვა ტერიტორიაზე, სადაც დაგჭირდება ცოტა ხანი, რომ ეძებოთ სიგარეტის სადებს. ხოლო უკვე მესამე რეგულაცია, როგორც ჩვენ თქვი, იქნება უფრო გამკაცრებული ვიზუალურად, რომ 1 იანვრიდან უკვე სხვა შეფუთვით შეხვდება სიგარეტები, თითქმის აი სიგარეტის კოლოფი თუ არის შეიძლება ვერც მიხვდეთ და გამთლიანად არის შეფუთული ნახატით. აი ამაში პრინციპში სიახლე არის მხოლოდ გამოსახულებაში, იმიტომ რომ ის მესიჯი, რაც ფოტოზე იქნება, მანამდე ტექსტუალური სახით იყო სიგარეტებზე, ის რომ სიგარეტი კლავს, მწველები უფრო ადრე კვებიან, ვიდრე არამწველები, მოწევა სერიოზულ ზიანს აყენებს თქვენ და თქვენს ირგვლივ მყოფებს და ნაყოფზე ცუდად მოქმედებს და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მესიჯი იყო, რომელიც დატანებული იყო სიგარეტზე, თუმცა ეხლა ეს ყველაფერი იქნება ფოტოების სახით და როგორც ჩვენ დღეს გავარკვიეთ, რამდენიმე დასახელები სიგარეტი უკვე არის შემოსული გაყიდვაში, რომელსაც აქ დატანებული ეს გამოსახულება. პრინციპში ელოდებიან, რომ ამოიყიდოს მთელი პარტია ეს იმპორტირებული სიგარეტი და უკვე იანვრიდან აღარ იქნება. როგორც ვთქვით, თემას ეს ასაუბრეთ, ასევე სტუმარი უნდა შემოგვერთეს და მასთან ერთადაც განვიხილოთ უკვე არსებულ შედეგებს და მოსალოდნელ შედეგებს. თემაზე სასაუბროთ
შემოგვერდება კახაღვინიანიძე, რომელიც არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენელი და არა მხოლოდ საქართველოს რეალობაზე გვესაუბრება, არამედ უცხო ორგანიზაციებზე სავარაუდოდ, რომ სადაც უკვე ეს გზა გაიარა ბევრმა ქვეყანამ, მაგალითად დღეს ერთ-ერთი რესპონდენტი, რომელიც ჩვენ გამოკითხეთ, ამბობდა, რომ აი ჩვენთვის საოცნებო ამერიკაში საერთოდაც აღარ ეწევიან სიგარეტს, არ ქუჩაშიც კი აღარ ეწევიან სიგარეტს. როგორ მიაღწია ამას სხვა ქვეყნებმა და ჩვენ სადაც ამ პროცესში ჩვენ სად ვართ? შეგვიძლია ბატონ კახაზე და მოგესალმებით ბატონ კახა, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვისმენთ დრო და ხართ ჩვენთან ჩართვაზე. საუბრობთ საინტერესო თემაა და ბევრი ადამიანისთვის რაღაცა გზნობია არის, ვიღაცამ გააპროტესტა, მაგრამ უმრავლესობამ საქართველოში ეს კანონ პროექტი მიიღო ძალიან დადებითად. თქვენი აზრით, ხო, აი როგორ შეაფასებდით დღემდე ამოქმედებულ რეგულაციის შედეგებს? რა არის ის მნიშვნელო, რას ვასრულებთ და რა გაგვიჭირდა, ეს შესრულება გაგვიჭირდა? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში, რადგან ეთერში ვართ, არ შეიძლება არ შემიძლია არ მიუსამძიმროი მოჯას, რომელიც ფონჯარაში ეს საშინელ ტრაგედიას შეეძლო. გვერდები თქვენ. ხო, სამძიმროს. ალბათ ყველა რაღაცა იმედი გქონდა რომ იქნება არა, მაგრამ სამწუხაროდ მაინც. დიახ, სამწუხარო ამბავია. რა შეეხება თქვენს კითხვას? დღე საქართველოში ძალიან წარმატებულად დაიწყო ამ კანონმა ამოქმედება და ამას არავინ არ ელოდა. პრაქტიკულად შეიძლება თამბაქოს კონტროლის სპეციალისტებიც კი რაღაცნაირად ასეთ ეფექტს არ ველოდით და რაღაც ბევრი სკეპტიკოსი იყო მით უმეტეს, მაგრამ რეალურად აღმოჩნდა, რომ საქართველოს მოსახლეობა ძალიან დიდი ხანი ამას დიდი ხანი ვამბობდით, რომ კვლევები გვიჩვენებდა, რომ 80% ან ხარდაჭერა ჰქონდა ამ თამბაქო კონტროლის ღონისძიებებს. და აღმოჩნდა, რომ სწორედ რომ ეს მოლოდინი რეალიზდა უკვე კანონის აღსრულებაში. დღეს ჩვენ უკვე დამოუკიდებელი კვლევებით გვაქვს დადასტურებულად, რომ უკვე კანონის ამოქმედების შემდგომ ჩვენი მოსახლეობის 85% საქართველოს მოსახლეობისა უჭერს ხარს ამ კანონს, განსაკუთრებით მოწევის აკრძალვის ნაწილში და მით უმეტეს რეკლამის აკრძალვას და სხვას, და აღსრულების დონე არის 95%. მაღალ ციფრებზე საუბრობ, ძალიან ეს არის შედეგი, რომელიც ხო ძალიან მაღალია. ბატონო კახაბერ, ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ორ ეტაპად განხორციელდა რეგულაციების ამოქმედება. თქვენ როგორ ფიქრობთ, რომელმა ეტაპმა უფრო იმოქმედა? პირველმა, მაშინ როდესაც საჯარო სივრცეებიდან გაქრა თამბაქოს მოხმარება, თუ მაშინ როდესაც დახლებიდან მიიმალა? იცით, თამბაქოს კონტროლის სფეროში არის მრავალი ღონისძიება. დაწყებული გადასახადებიდან, მოწევის აკრძალვიდან, რეკლამის აკრძალვიდან და ფუჭად ასევე არის დახლებზე კოლოფების გამოფენის აკრძალვა, კოლოფის შეფუთვა და მოწევის აკრძალვა საზოგადოებრივ ადგილებში, ეს ღონისძიებები და სხვა ღონისძიებები, ასევე მედია კამპანიები და ასე შემდეგ. ყველაზე ეფექტური არის ღონისძიებები, როდესაც ისინი კომპლექსურად ხორციელდება. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ეხლა ვართ უკვე აი 1 იანვრიდან უკვე შევალთ, როდესაც პიქტოგრამების სრულფასოვნად ამოქმედება, პიქტოგრამების ვალდებულება. უკვე რამდენიმე ღონისძიება ერთობლივად იმოქმედებს და ამას განსაკუთრებით კარგი შედეგი ექნება. ბატონ კახა, ბატონო კახა, მოდით სანამ უკვე დეტალურად გადავალთ ამ რეგულაციის მომდენო ეტაპი რას გულისხმობს და რა უნდა გაითვალისწინონ წარმოებლებმა, მოდით მოვისმინოთ ახლა გამოკითხვა, რომელიც დღეს ჩვენ ქუჩაში გავაკეთეთ და მეტწილად ამ გამოკითხვაში არიან ახალგაზრდები. რამდენიმე ნაირი კითხვა იყო დასმული, ანუ ეწევიან თუ არა ისინი, რატომ ეწევიან, რატომ არ ეწევიან, აქცევენ თუ არა საერთოდ ყურადღებას კოლოფზე დატანილ წარწერებს, რა შემთხვევაში დაანებებდნენ თავს და არი თუ არა საკმარის ის საერთოდ ის რეგულაციები და შეზღუდვები, რომელსაც ატარებს ხო სახელმწიფო. მოდით მოვისმინოთ და მათგან ბევრი მესეჯის წამოღება შეიძლება და ბევრი კითხვა დასვეს პრინციპში მათ და უპასუხოთ, შევეცადოთ და მოვისმინეთ და დავბრუნდებით ისევე. თუ გვაქვს საშუალება ბატონმა კახამაც რომ მოისმინოს ამ ადამიანების მოსაზრებები. ნახოთ. თამბაქოს რეგულაციებმა ის რაღაც რეალიზაცია გაამკაცრეს, მაღაზიებში აღარ არის გამოფენილი, შეამცირა თუ არა მომხმარებლების რიცხვი? ჩემი აზრით არ შეუმცირებია, იმიტომ რომ ვინც ეწევა, კიდე ეწევა რა. გარკვეულწილად რა თქმა უნდა. აი რა მიმოქმედა შენი აზრით? თუნდაც ზრდამ ფასისა სიგარეტზე
თუნდაც იმან რომ შენობაში ვერ მოწევდა არი ადამიანები რომელსაც ეზარებათ ასე ვთქვათ გასულა ისეთ ზონაში სადაც შესაძლებელია მოწევა მოხმარებელთა რაოდენობა შემცირებული ფაქტობრივად არის უბრალოდ ვისაც ძალიან უჭირდა და ადრე თუ რაღაც წვალები $2-ს აგროვებდა ეხა 4 ლარს ვერ აგროვებს იმიტომ რომ ეკონომიკური მდგომარეობა არის ზუსტად იგივე არა არ ვაწევით პირველ რიგში არ მინდა და მეორე რიგშიც გააზრებულათ იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ჯანმრთელობისთვის საზიანოა რამ შეიძლება მიიყვანოთ მწეველები იმას რამდე რომ აღარ მოწიონ სიგარეტი თითქმის პირველად მოხმარების საგნად გადავიდა უკვე სიგარეტი არანაირი რეგულაცია არ მოქმედებს ვერ ახდენს მყიდველზე რაიმე გავლენას მაქსიმუმ თქვა ერთმა ადამიანმა გადაწყვიტოს რომ აღარ მოწიოს და შეიძლება ამის გამოპირობებელი იყოს თქვა ფასის მომატება ხო რა დაგაფიქრებდათ მაგალითად რომ აღარ მოგეწიათ სიგარეტი ფილტრის კიბო ალბათ კითხულობთ შეფუთვაზე რა წერია კი რა წერია თქვენ სიგარეტ შეფუთვაზე მოწევა კლავს და მაინც ეწევი ხო აი ესეთი შეფუთვა თუ ექნებოდა სიგარეტს ან ასეთი ან არ ვიცი კიდევ ბევრია აი ასეთი იმოქმედებდა თქვენზე მაინც იყიდით სიგარეტს გარკვეულწილად იმოქმედებდა ალბათ იმოქმედებს შეფუთვა მომხმარებლის განწყობაზე თუ ეწევა ადამიანი არ იმოქმედებს ჩემზე არ იმოქმედებს ეგ, იმიტომ რომ საკვები უფრო მეტად საზიანო არის დღესაცა ჩვენ ჭამთ, დღესაცა ჩვენ სუნთქავთ, ის აჩე უფრო მავნე არის. თამბაქოს ხარისხი უნდა შემოძლოს, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცოს საქართველოს ჯათამოგა ჩემოდის, გაცილებით უფრო მავნე არის ვიდრე უცხოეთში. თუ დაადებს 30 ლარს სიგარეტს, ფაქტობრივად ძალიან მდიდარი ისეს არ ეწევა. თქვენი აზრი მითხარი თქვენი იდეები, რა უნდა გააკეთო სახელმწიფო იმისთვის, რომ შეცვალოს ქცევა ადამიანების, რომ აღარ მოწიონ სიგარეტი. მეტი ტრენინგი ამ თემაზე. ძალიან ბევრი ინფორმირება უფრო ან საზოგადოების თუ რა ზიანს მიაყენებს ეს ყველაფერი მათ თუნდაც ჯანმრთელობას და სხვა ერგვი უმყოფ ადამიანებს. რეალურად აღარ მოწია ფაქტობრივად რაღაცაში უნდა გადაიტანო ხდები, ანუ თუ იქნება რაღაცა უფრო ხელმისაწვდომ იქნება გარდა ფიტნეს დარბაზები, აუზი, რაც დეფიციტური ანუ 200 ლარი თუ არ მაქვს და თუ მაქვს გაჭირვება, 200 ლარს მე ვერ გადავიხდი ფიზიკურად და წავედი და ფიტნესს დავკავდი. დიდი საუნების ჩავასვლებდი სიგარეტს მაგალითად აუზით. აი მაღაზიებში დახლებზე რომ აღარ არის გამოფენილი სიგარეტები და თვალთახედვის არეალში აღარ გვხვდება სიგარეტი, შესაძლებელია რომ ამას კონდეს დადებითი ეფექტი და უბრალოდ მომხარებლის რიცხვი შეამციროს თქვენი აზრით. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ არის ისეთი პატარები არასრულწლოვნები მაგალითად ხედავენ და აინტერესებთ, ანუ რა არის ხო სიგარეტი და ვერ ხედავენ, შესაძლოა არც ყიდულობენ, არც აინტერესებთ, გარკვეულწილად მათი რიცხვით შემცირდება. 1 სექტემბრიდან ოფიციალურად რეკლამა არ უნდა იყოს. ანუ სადინახავთ სიგარეტებს ახლა? და ჩამოფარული დახსნი. თქვენთვის არის თუ არა ცნობილი, რომ 1 სექტემბრიდან ღია სივრცეებში მარკეტებში აკრძალულია სიგარეტის გამოფენა? იმიტომ თქვენს მარკეტში არის ღია დახლები. ეს ზოგადად არის შემოსლისთანავე როცა არისო, იმ შემთხვევაში შეგიძლიათ დაფაროთ. ხშირ შემთხვევაში დაფარულია უბრალოდ ასე არ გვევალება. რა გაგფრთხილეს რომ ანუ ასე ამ ფორმით არ შეიძლება გამოფენა? თუ სურვილი არის, ყურავს, ანუ აი ამის თვით არის ეს. რა ჩამოაფარე. ანუ შესაძლებელი რომ დაფარო. კი, როგორ არა და ეს ჩემი სურვილის მიხედვით, ანუ ადგილის მდებარეობას გააჩნია სადგა სიგარეტი. ანუ ეხა ჩვენ რა შემოვედით პირდაპირ ჩანდა რომ სიგარეტები. დაალაგებული მაქვს ახალი და ეგაა თორე. იქიდან თუ ჩანაეს. ჩამოფარებული რატო გაქვთ? იმიტომ რომ აკრძალულია რო ქუჩიდან არ უნდა ჩანდეს თამბაქოს ნაზარი. იმოქმედა ამან მომხარებელთა რაოდენობაზე? საკმაოდ. იმიტომ რომ ვინც იცის ის მოდის და ვინც არ იცის ფაქტიურად ის ანუ ვინც იცის რო აქ თამბაქო იყიდება ის შემოდის და ვინც არ იცის ნაკლებად. 1 იანვრიდან შეფუთვები თუ შეიცვალა და ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია? ზოგზე უკვე შეცვლილია შეფუთვები და საკმაოდ ესე ნეგატიური ისაა თქვა. არ მოძონთ ეს სურათები რაც ახატია. არ ყიდულობენ შეფუთულს? კი ყიდულობენ ძალაუნებურად, მაგრამ ითხოვენ ისეც, რომელსაც არა აქვს შეფუთვა და. ძლოდიან პერსპექტივაში ფიქრობთ, რომ აი ეს ახალი შეფუთვები მოქმედებს მაინც გაყიდვებზე? ალბათ რაღაც გავლენა ექნება თავისთავად. უნდა იმოქმედოს ბოლოს და ბოლოს კანონის მორჩილი უნდა ჩემის აზრით, არ ვიცი, იმიტომ რომ რო დავდივარ სხვა ქვეყნებში ამერიკაში მაგალითად ჩვენთვის სათაყვანოში არსად არ ეწევია გაჩერებებზეც კი შუა ქუჩაში. იცით რა, მე ამას მთავრობას ვერც მოვთხოვ. ეს
ჩვენ უნდა გავიაზროთ, ხალხი გავიზარდოთ. რამოდენიმე წელიწადში მეეჭება რამე შეიცვალოს. შეიძლება ვთქვათ 10 წელიწადში ეს უკვე გამოიღებს შედეგს. დიდი მადლობა ამ ადამიანებს ესეთი გულწრფელი პასუხებისთვის. ბატონო კახა, თქვენ ისმენდით მე როგორც ვიცი, აი ამ ინტერვიუებს გამოკითხვას. ძალიან ბევრი გზავნილი იყო. საჭირო გზავნილი ძალიან სოციალურ ქცევაზე, ხარისხზე, ალტერნატიული გამოსავალი, ან ერთ-ერთმა თქვა რომ მაგალითად არ მოუწევდი სიგარეტს, თუ კი მექნებოდა იმდენი ფული, რომ აუზდემელო ან სატრენაჟორო დარბაზში მელო და რაღაც ფიზიკურად უფრო ჯანმრთელი ყოფილიყავი და ასე შემდეგ. ანუ ამ ადამიანებისთვის ახლა ამ გამოკითხვიდანაც ჩანდა რომ სიგარეტი არის რაღაც ერთგვარი თავშესაქცევი გამოსავალი, აი რა აკეთონ მეტი. ეს არის სამწუხარო რეალობა, ეს დავინახე. ან თქვენ რა შთაბეჭდილება დაგხსნათ? პრინციპში პასუხით გაგცეს ნაწილობრივ, რომ გრძელვადია პერსპექტივაში იმუშაოს, თუმცა ახლო მომავალში არაფერს არ შეცვლის, თუ სოციალური ფონი არ გაუმჯობესდება. ძალიან გრძელი კითხვა დავსვი, თქვენი შთაბეჭდილება მითხარით და შეფასება როგორ იქნება აი ამ რეალობასთან დაკავშირებით? დიახ, მე სამწუხაროდ გამოსახულებას ვერ ხედავდი, ხმამეს მომდა, მაგრამ გამოსახულებას ვერ ხედავდი, ამიტომ ჩემთვის მაინც ეს ემოციური ნაწილი სრულად შეიძლება ვერ აღვიქვი, მაგრამ თუმცა კი ძალიან ფართო სპექტრის კითხვები გქონდათ და პასუხები ძალიან აი თითქმის უაურავ სფეროს მოიცავდა. მაგრამ რო შევაჯამოთ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, აქ არის იმ ღონისძიებებიდან, რომელსაც სახელმწიფო იღებს და ამ სფეროში არსებობს, არის ღონისძიებები, რომლებიც იძლევა ხანმოკლე ვადაში ეფექტს, საშუალო ვადაში და გრძელვადიან პერსპექტივაში ეფექტს. გარდა ამისა, არის ორი ძირითადი მიმართულებები ეს ეფექტები. ერთი არის მეორადი კვამლის მასშტაბის შემცირება, ამას საქართველოში 2100 ადამიანი ეწირება ყოველწლიურად და მისი ეს ეფექტი შედარებით უფრო სწრაფა და უკვე ფაქტიურად დამდგარი არის ჩვენთან, რომ ადამიანები პრაქტიკულად საზოგადოებრივ ადგილებში 95%-ით ნაკლებ შემთხვევაში იმყოფებიან კვამლის ზეგავლენის ქვეშ, რაც უაღრესად დიდი შედეგი არის. მაგრამ რაც შეეხება თამბაქოს მოხმარების მაჩვენებელს, ეს უფრო არის საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში. ამ რეგულაციის ამოქმედების შემდეგ რამდენად თქვენ რამდენად გაქვთ ინფორმაცია, რომ ადამიანებმა მოწევას თავი დაანებეს? აი რამდენი პროცენტი შეიძლება იყოს, ანუ აზროი ვარაუდოთ თქვენი აზრით, რამდენი შეიძლება დაანებებდა თავს სიგარეტს? კი ბატონო, ყველა ესეთი პროგნოზი ცოტა ძართული არის. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე ერთ-ერთი აი მაგალითად თუ არსებობს რომელიმე ქვეყნის მაგალითი, სადაც ესეთი რეგულაციის ამოქმედების შემდეგ ამდენმა ათასმა ადამიანმა სიგარეტს თავი დაანება. საქართველოს ეროვნული სტრატეგი, ჩვენი სახელმწიფოს საქართველოს ეროვნული სტრატეგი დაგეგმილია, რომ ყოველწლიურად დაახლოებით ნავარაუდებია, რომ 2%-ით დაიკლებს მოხმარება. ეხლა არის 33% და უნდა გამოვაკლოთ ამას 2% ყოველწლიურად. ძალიან სწრაფად ეს არ ხდება. იცით რა, მე უბრალოდ მაყურებელს მინდა აუხსნა მექანიზმები, როგორ ხდება მოხმარების შემცირება. მოხმარების შემცირება ორნაირად ხდება. ერთი, რომ ის ადამიანები, ვინც ეხლა ეწევიან, ისინი შედარებით ხშირად ანებებენ თავს, და მეორე არის, რომ ახალგაზრდები ნაკლებად იწყებენ მოწევას. დღეს მაგალითად, სანამ ეს რეგულაციები ჩაერთვებოდა, საქართველოში მწეველების დაახლოებით 40% ცდილობდა თავის დანებებას მოწევისთვის. და ეს იყო უშედეგოდ. ხოლო შედეგიანად დაახლოებით 12% ახერხებდა თავის დანებებას, ანუ იმ გარემოში რომ ბატონო კახა, ჩვენთან ეს ვარაუდოთ, რომ ეს ციფრები გაიზრდება თავის დანებებში. ბატონო კახა, ერთ-ერთმა ბავშვები მოწევენ. ერთ-ერთმა სტუდენტმა თქვა, რომ სიგარეტი ვიცით რომ არის მავნებელი, თუმცა სხვა რაღაცები უფრო მავნებელია, რასაც ჩვენ ვიღებთ, ხო, იგივე საკვები. ხარისხზე ვილაპარაკოთ, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? აი საქართველოში იმპორტირებული თამბაქო არის თუ არა ხარისხიანი? და ერთ-ერთი ვერსიით, თუ იქნება ხარისხიანი თამბაქო და ფასი უფრო მოიმატებს, შესაძლებელია ეს მართლა გვაძლევდეს ეფექტს მოკლევადიან პერსპექტივაში მწელოთა რაოდენობის შემცირების კუთხით. თქვენ როგორ ფიქრობთ, იმუშავებს თუ არა ეს მეთოდი და ხარისხი რამდენად კონტროლდება თქვენი ინფორმაციით? დიახ, სამწუხაროდ საქმე იმაში არის, რომ განსხვავებით ყველა სხვა პროდუქტისაგან, თამბაქოს ეგრეთ წოდებული ხარისხის ცნება
იმასთან დაკავშირებით ის როგორ იწვევს დაავადებებს არ არსებობს. ნებისმიერი თამბაქო, ყველაზე ნატურალური ეგრეთ წოდებული თამბაქოც ისევე კლავს ადამიანებს, როგორც არანატურალური თამბაქო. და ვერავინ კაფეო განსხვავებას აქ ვერ იპოვის და ეს უმადური საქმე იქნება, რომ ჩვენ ეს შესწავლილი საკითხი არის სამწუხაროდ. ხო, მაგრამ თუ არსებობს მაგალითად რაიმე კონტროლი, თამბაქოში არ იყოს რაიმე მინარევები და ასე ადამიანს უფრო მეტი ზიანი არ მიაყენოს, ვიდრე ჩაულებრივი თამბაქო შეიძლება აყენოს. ის რაც დღეს არის ცნობილი, არის ის, რომ უმატებენ თამბაქოს ინდუსტრია უმატებს სხვადასხვა მინარევებს, იმისაც რომ მას ჰქონდეს უფრო კარგი გემო, აგრეთვე ნიკოტინის შეწოვა ხდებოდა შედარებით სწრაფად, თუმცა ესეც კვლევებით ჯერ კიდევ ზუსტად არ არის დადგენილი, ძირითადად ამ მიმართულებით, რომ სასიამოვნო იყოს ის საშინელი კვამლი, რომელსაც რეალურად ეს პროდუქტი გამოყოფს, რომლებიც რომელთა ნაწილი თავის მხრივ შესაძლოა იყოს კარცინოგენული და დამაზიანებელი, ანუ დამატებით იმისა, რაც ნატურალური ეგრეთ წოდებული თამბაქოთი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი თამბაქო, რომელიც არ უნდა მოწიოს ადამიანმა, ფილტვის კიბოს რისკი, გულ-სისხლძარღვთა დაავადებების რისკი ისევ და ისევ მაღალი არის. კი, რატომ გაკა თუ შეიძლება ხარვეზებზე გვითხარით თქვენ და დავასრულოთ, ძალიან დიდი თემა არის და ბუნებრივია ბევრი კითხვა არის, თუმცა რო გვითხრათ ხარვეზებზე, აი ამ პროცესში რა ხარვეზი შეიძლება გამოვყოთ, რას ვერ ვაკეთებთ სწორად, რას ვერ აკეთებს სახელმწიფო სწორად ამ რეგულაციების პროცესში და რა დამატებითი კომპონენტები არის საჭირო, თუნდაც იგივე სოციალური ფონის გაუმჯობესება ან რაღაცა ალტერნატიული თავშესაქცევის მიცემა ადამიანებისთვის, რომ აღარ მოწიოს სიგარეტა. თქვენ რას ფიქრობთ? დიახ, საქართველოს ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯები იმისათვის, რომ თამბაქოს კონტროლის სფეროში არის ჩვენი კანონი, საქართველოს კანონი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე პროგრესულ კანონად დღეს ჩვენს რეგიონში. ეს არის წორი ნაბიჯები იმისათვის, რომ სახელმწიფომ შეუწყოს ხელი თავის მოქალაქეებს, რომ ნაკლებად გახდნენ თამბაქოზე დამოკიდებულები. ეს არის ძალიან სწორი მიმართულება და ამ მიმართულებით საჭიროა კიდევ შემდგომი გაძლიერება, მაგალითად ისეთი, აი თქვენ ახსენეთ მაგალითად დანამატების აკრძალვა ევროპის ბევრ ქვეყანაში, დანამატები რაღაც ის რაღაც ფლეივორინგები ეგრეთ წოდებული, რომელიც რაღაცა სასიამოვნო გემოს ანიჭებს ამ პროდუქტს და ასე შემდეგ აკრძალული, ასევე პიქტოგრამები, ჩვენ საკმაოდ ძლიერი პიქტოგრამები გვაქვს, მაგრამ შემდგომი გაუმჯობესება შეიძლება მომავალში და სხვადასხვა მიმართულება, ის გამონაკლისები, რომელიც ჩვენ გვაქვს მოწევის აკრძალვის ნაწილში, მაგალითად კაზინოებში დაშვება და სხვა გამონაკლისები მათი შეზღუდვა არის საჭირო. რა შეეხება მეორე საკითხს, რომელიც თქვენ თქვით, რომ რაღაც ალტერნატიული იყოს თამბაქოს კონტროლის პოლიტიკა, ამ ალტერნატივების გარეშეც გარკვეულ ეფექტს მოიტანს, მაგრამ რა თქმა უნდა ჯანმრთელობისთვის სასარგებლო ისეთი ინტერვენციები, როგორც არის ფიზიკური აქტივობისთვის, თქვათ გარემოს გაუმჯობესება, რომელიც უაღრესად დიდი გამოწვევა და აუცილებლად საჭირო არის ჩვენს ქვეყანაში და რომელიც კიდევ დამატებით შედეგებს მისცემს ჩვენ ჯანდაცვის სისტემას, ეს რა თქმა უნდა აუცილებელია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვათ რაღაცა ისეთი წარმოდგენა შეექმნათ ადამიანებს, რომ მოდი ჯერ ორივე განვავითაროთ და თქვათ თამბაქოს ზე რამე შევაფერხოთ და შევანელოთ. არავითარ შემთხვევაში ეს ერთმანეთს ხელს არ უშლის და პირიქით ეს არის ურთიერთ ხელშემწყობი ღონისძიებები. კარგია, რომ თამბაქოს პოლიტიკა არსებობს, იმედია, რომ ფიზიკური აქტივობის პოლიტიკა მიემატება, ჯანსაღი პოლიტიკა და სხვა და სხვა. ბატონო კახა, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო მოსაზრებებისთვის. აქვე ვეტყვი მაყურებელს და მწერლებსაც, რომ ელექტრონული სიგარეტებით მკაცრად გაკონტროლდება, მხოლოდ თამბაქო არ გაკონტროლდება. და თუ ერთ წინადადებას ვეტყვი ჩვენს მაყურებელს, ო, ძალიან თხოვ ყველას, რომ ეს კანონები გამოიყენონ სათავისოდ, განსაკუთრებით მწერლებმა და ყველაზე საუკეთესო გამოყენება ამისი არის მოწევის შემცირება, თავის დანებება მასზე. ეს კანონები აქეთკენ არის მიმართული, რომ თქვენ ნაკლებად დაზიანდეთ ამ მავნე ჩვენ. დიდი მადლობა. ჩემი შთაბეჭდილებით მწერლები არ არიან მიდრეკილი ამისკენ პირიქით. ისინი ითხოვენ, რომ მათი უფლებებიც იყოს დაცული და საჯარო სივრცეებში, სადაც აუკრძალეს მათ მოწევა.
თუ თქვენაი დღევანდელი დღის ბატონიკ ახას შეფასებების მოსვენის შემდეგ გადაწყვეტეთ რომ დაანებოთ თავი მოწევას 116001-ზე უნდა დარეკოთ და საჭირო კონსულტაციები მიიღოთ, ზარი არის უფასო. 116001 ეს არის ოფიციალური ზარი. მართლა საშინელება, მართლა მარაზმია, მავნებელია ჯანმრთელობისთვის, მე პირადად მწველი ადამიანი განსაკუთრებით ბავშვებთან როცა იწერია. საშინელება მით უმეტეს ესა ცირაწლოვანი ბავშვები სახლში არიან. ფაქტია რომ კარს არაფერს არ გვიქადის სიგარეტი, თუმცა 2100 ადამიანი იღუპება წელიწადში იმის სიგარეტის ზემოქმედებით მე. თუმცა ნახეთ თქვენ რომ არ კითხულობენ რა წერია სიგარეტზე. იციან, მაგრამ არ აკვირდებიან და არიაზრებენ იქნებ მომდენო რეგულაცია უფრო კარგი შედეგი მოგცეს და აუცილებლად მოვა ჩვენ სტუდიაში და სტატისტიკასაც მოგიტანეთ და იმედია რომ კარგი მოგვიტანა ძალიან დიდი სარგებელი მოგვიტანა ის კანონი რა კანონზეც ახლა ჩვენ საუბრობთ და ძალიან მიმართავთ საზოგადოების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთმანეთს მიჩვენოთ. მადლობა მარიამ.